მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. რატომ არის გაღიზიანებული თქვენი პარტნიორი? რა სჭირს ბოლო პერიოდში? Და საერთოდ არც არასოდეს არ ყოფილა მაინცამაინც მშვიდი და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში. რატომ არის ასე გაღიზიანებული? გულჩათხრობილი, დაფიქრებული, პატარა რაღაცაზე უცბად აყვირდება, ჩობობს და ასე შემდეგ. Აბა ვნახოთ ერთი, ვისაც ეცნობა აი ეს მდგომარეობა, დაარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ, ვისაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია. ნახოთ. Რატომ არის გაღიზიანებული თქვენი პარტნიორი? Umizezot qviris, umizezot chavis, da ase shemdeg, aba vnakhot. Igineba umizezot da ase shemdeg, kho? Vnakhot, aba rogor vkhedavt tkvens urtiertobas. Rogor vkhedavt tkvens urtiertobas, vnakhot, vnakhot, vnakhot. Elodebi tkven ragatsa bedniyerobas, magram zalyan igvianebs. Ak tveni partneris khelshi igvianebs es betnieroba da khandakhan fikrobt rom satqats miipareba es grznobebi da agar aris iset doneze rogorc adre iqo vnakhot kidev aba shevkhedot ai es betnieroba romotsas tken elodebit romotsas tken elodebit am urtiertobidan vnakhot aba sad aris ikneb ikneb modis ikneb gzashi ikneb gzashi aba vnakhot shevekitkhot აი ნახეთ თქვენი მდგომარეობა, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში. თავს ნამდვილად ბედნიერად ვეღარ გრძნობთ და ბევრი კითხვის ნიშნები გაგიჩნდათ. ვსაუბრობთ თქვენს პარტნიორზე, რომელიც ბოლო პერიოდში არის აგზნებული და გაღიზიანებული. ვნახოთ. თქვენი ეს მდგომარეობა, თქვენი ფიქრები, ვნახოთ, დაკავშირებული იმასთან დაკავშირებით თუ ესე იგი, ოთხიანის თასებია ეს, ოთხიანის თასები, როცა ადამიანი ფიქრობს, გრძნობები მიიპარება თუ სად არის. ნახეთ. აჰ. ნახეთ. თქვენი ფიქრი, სად მიდის გრძნობები და სად იპარება და ჩანს ეს პიროვნება. ჩანს პიროვნება, რომელიც არის, მინდა გითხრათ, რომ იცით რა არის, აი ყველას ჩვენ გვაუბედურებს ჩვენი ფიქრები, მოდით ასე ვთქვათ. ჩვენი არასწორი ფიქრები. ჩვენი არასწორი მიდგომები რაღაცა საკითხების მიმართ. აქ ჩანს უბედური კაცი, გაღიზიანებული კაცი. და ეს არ არის უმიზეზოდ, ამას აქვს თავისი მიზეზი. მისი პირადი ცხოვრება, შეიძლება მისი ჯანმრთელობაც, ნუ რაზედაც ხშირად არ გაწუხებთ და არ აღშერებს. ამდენთაც მამაკაცებს არ უყვართ საკუთარ ჯანმრთელობაზე საუბარი და საკუთარი სისუსტების, ასე ვთქვათ, გაჟღერება და ხმამაღლა სინათლეზე გამოტანა. ისინი ხომ კაცები არიან და ისინი ხო ყველაფერში მაგრები უნდა იყვნენ. ხო და ამ შემთხვევაშიც არ არის გამონაკლისი თქვენი ეს პარტნიორი, რომელიც ჩანს აი ესე. ფაქტიურად ყვავივით ჩხავის, ყვავივით არასასიამოვნო გამხდარა ამ ბოლო დროს, ამ ბოლო პერიოდში და არასასურველია თქვენთვის. Da tkven am dros ragatsnerat guli gtsqedebat michveuli kharta fikrobt sad tsavida is grznobebi sad tsavida is bedneri momentebi is bedneri tsutebi romelits adre kondat mastan nu ai ese tsavida pirovneba sheitsvala ragatsa khteba mis tskhovrebashi mis tavshi mis twinshi mis emotsiebshi mis grznobebshi da mis organizmshi vnakhot aba ikneb gavigot ra khteba ikneb gavigot ra khteba Ну, раз ხდება, ეს უკვე აშკარა არის, აქ არის, ესე იგი, მისი კეთილგონიერება, მისი მიტევების გრძნობა, სიყვარული მოყვასის მიმართ, ადამიანის მიმართ და საერთოდ მისი ეს ადამიანური პიროვნული რაღაცა, რაც უნდა ქონდეს ადამიანს, პიროვნებას პირველ რიგში, ხო? რაღაც ცოტა მოისუსტებს, მოიკოჭლებს მასში. Da, არის გაღიზიანებული. Vnakhot da es gaghizianeba, aba risi momasavebelia, risi manishnebelia.
ეს ადამიანი არის შეყვარებული ახალი სიყვარული, ახალი პარტნიორი ჩანს, მაგრამ როგორ იცით? Ai ძალიან მანიაკალურად რომ არის შეყვარებული ადამიანი, ამ მოჩემებული რომ ყავს რაღაცა ვიღაც. Ეს ადამიანი არის ცოტა არ იყოს ძალიან ემოციური. Გრძნობებს აყოლილი, ნახე ხედავთ თევზების ნიშანი, აი თევზები აქვს აქ, თევზების ნიშანი. Ჩამოკიდებული თევზები ის არის სიმბოლო ემოციურობის, გრძნობიერების. Წყლის ნიშანია. Წყლის ნიშანი ტაროში და ასტროლოგიაშიც მიანიშნებს ემოციურობაზე, მგრძნობიარობაზე. Ადამიანი, რომელიც ემორჩილება და მისი სისუსტი არის გრძნობები, რომანტიკული ურთიერთობები, სექსი, ინტიმი და ასე შემდეგ, ხორციელი ლტოლვა. Მინდა გითხრათ, რომ აი ესეთ პიროვნებასთან ურთიერთობა უმეტეს შემთხვევაში არის არასტაბილური. Იმიტომ რომ შეიძლება იყოს თქვენთან და უცბად გამოსდეს სხვა და გადაიხაროს სხვისკენ. ხო გესმით? Ამიტომ ასეთ პიროვნებასთან ურთიერთობას საერთოდ არ გირჩევთ, ქალბატონებო. Ნახოთ შემდეგ. Ძალიან ისეთი როცა შეყვარებულია, როცა ვთქვათ, ქალს ამოიღებს თვალში, არის სასიამოვნო, სასურველი მოსაუბრე. Ну, რაღაცა შარმიც აქვს, რაღაცა ქარიზმაც აქვს, შეუძლია მოკლედ რა, შეუძლია. ტიპიური მონადირე მამაკაცი. Მოდით ნახოთ ახლა როგორ ხედავთ ამ პიროვნებას ჩვენ მომავალში. Ამ პიროვნებას მომავალში. Ну, გიზგიზებს მასში ტემპერამენტი. გიზგიზებს შეიძლება ითქვას, მისი სურვილი რომ იყოს სულ ამ რომანტიკულ ურთიერთობაში. Ამ რაღაცა ხორციელ ნებებში. Და ნახოთ სადამდე მიიყვანს ამ პიროვნებას ეს. სხვათაჟორის მასთან უხარია ქალს. მისი პარტნიორობა ქალს უხარია. ნახოთ აბა ეს მისი პარტნიორი რამდენად ხანგრძლივად იქნება მასთან ბედნიერი, გაინტერესებთ ხო? Რამდენად ხანგრძლივად არა ჩემოკარგო. Რა ხანგრძლივობაზე ალაპარაკი. Ამ პირო ამ ქალბატონსაც ისევე როგორც თქვენ დაუდგება ისეთი მომენტი, როცა ემოციური გარღვევა ექნება, ანუ ნერვიულობაში ჩავარდნა, ხო? ნერვიულობა რატომ მოხდა ეს, რისთვის მოხდა ეს, ой, მე ჩემგან გადის და რატომ მიდის და ასე შემდეგ. Მოკლედ, ეს კაცი იწევს ქალების მხრიდან დამოკიდებულებას, მათ შეყვარებას, უბრალოდ მათი მხრიდან შეყვარებას და ну, ეს ქალები შემდეგ იტანჯებიან, ასე ვთქვათ. Იმიტომ რომ როგორც ლომკა აქვთ შემდეგ ამ კაცის გასვლის მერე, ამ ქალებს აქვთ მისი ლომკა. Აბა ნახოთ ერთი ამ პიროვნების ამ კაცის, აი ამ მამაკაცის, რომელიც თავის მხრივ შეიძლება ითქვას დემონით არის შეპყრობილი, სიძვის დემონით, სიძვის დემონით და ეს ენერგიები, ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველაფერი არის ენერგიები, ხო? ეს სიძვაც, ეს სიყვარულიც, ეს რომანტიკული დამოკიდებულება, ყველაფერი არის ენერგიები. ალკოჰოლზე დამოკიდებულება, ეროტიულ ურთიერთობაზე დამოკიდებულება, მოკლედ, ყველაფერი არის ეს ენერგიები. ეს ადამიანი მთლიანად მოცულია აი ამ ენერგიებით, დემონური ენერგიებით, პორნო ეროტიული ენერგიებით, რასაც ითხოვს ქალისაგან. Და მოკლებულია მენტალურ სიყვარულს. Რომ შეეკითხოთ ამ კაცს, სიყვარული რა არის? Გეტყვით, რომ მე სულ შეყვარებული ვარ. Რატომ იცით? Სულ უნდა. ერთი ქალი არ იქნება, მეორე იქნება. მეორე ქალი მობეზრდება, მესამე უნდა. მესამე მობეზრდება, მეოთხე უნდა და ასე შემდეგ. ამ კაც სიყვარული, სულიერი სიყვარული, როცა სულიერი სიყვარული აქვს მამაკაცს ან ქალს, ის ასე არ იცვლის პარტნიორებს. ხომ გესმით? სულიერად რო გიყვარს ადამიანი პარტნიორი, მასთან გინდა სულ. და როცა ხორციელად ხარ, მაშინ უკვე იცვლი. ის გბეზრდება, მე სხვასთან გადედი ხარ, მე სხვა, მე კიდე სხვა და ასე შემდეგ. აბა ნახოთ ერთი ამ კაცს რა მოელის. ბუმერანგის პრინციპით, ხო, შევხედოთ ერთი ბუმერანგის პრინციპით სამყაროდან. დარწმუნებული ვარ, თქვენ ხართ ძალიან შეურაცხყოფილი, დამცირებული, მოტყუებული,
am cățis mchridan da vnahot samqarodan ra moelis am pirovnebas. Tkvens tvaltsqin devs taro da stada tkvens tvaltsqin vireb karts. Ra moelis bumerangis principikt mamakats romelis ai ase aseti gadamgdebia, modit ai ase vtkvat, aseti gadamgdebia kalebis. Kalebs uqvardebat, magram ეს ადამიანი არაფასებს მათ გრძნობას და ქალი მისთვის არის მხოლოდ როგორც რაღაცა მოხმარების რაღაცა საგანი, უკაცრავად პასუხია, ობიექტი, ასე ვთქვათ, და ვნახოთ ამზე ასეთი ტიპის მამაკაცისთვის რა ბუმერანგი აქვს გამზადებული სამყაროს. ჩემო კარგებო, ვნახოთ აბა. რა ბუმერანგი აქვს გამზადებული სამყაროს. Nu acamorci taro, ეს არის შეუმდგარი პიროვნება და აღდგინებული როგორც პატარა თინეიჯერი ბიჭი, ეს გამოჩნდა მისი პატარა ბიჭი, მონეტების პაჟი, რომლისთვისაც პრიორიტეტი არის ფინანსები და სექსი. Მოდით შემდეგ ნახოთ, ბუმერანგი მაინტერესებს, ბუმერანგი. Ამ პიროვნებას ოჯახი ყავს. Ოჯახი ყავს, თქვენ წარმოიდგინეთ. ჯაღარა. Ოხედავთ ჯაღარა. Ნახოთ შემდეგ შევხედოთ ერთი. Აქ ჩანს 10-იანის კვერთხები. Გადაჭარბებულობა. Რაღაცას გადაჭარბებულს აკეთებს და ჩვენ ვიცით უკვე რასაც აკეთებს გადაჭარბებულს, აი ამ გადაჭარბებულობის პარალელურად საუკეთესო პერსპექტივას კარგავს რაღაცას. Ეს არის ან ოჯახი, ან ჯანმრთელობა, ან პატივმოყვარეობა, ან პატიოსნება, აი ასე ვთქვათ, კეთილსინდისიერება, რაღაცას კარგავს. Ამ ადამიანს, აი ამას, ხელი აქვს მოწერილი, ასე ვთქვათ, ეშმაკის მიერ შემოთავაზებულ რაღაცა განაწესზე კი არა და შეთავაზებაზე, ასე ვთქვათ, რომელზედაც ყაბულდება და ეს არის ფაქტიურად ეშმაკის მსახური. Ეშმაკის მსახური ტიპიური. Აბა ნახოთ, რომელიც ყველაფერზე წამსვლელია. Მის ხელში ისეთი პიროვნება ჩანს, ისეთი ისეა გაფუჭებული მისი სული, რომ შეიძლება ბავშვიც არ ანდოთ, იცით, გოგონა ბავშვი. არ უნდა ანდოთ მას, აი ასეთ მამაკაცს არ უნდა ანდოთ. Აბა ნახოთ შემდეგ ბუმერანგის პრინციპით. ეს არის ფაქტიურად დაკარგულია სივრცეში და გარემოში ეს ადამიანი. ეძებს, ელოდება რაღაცა გზას, ელოდება გზას, რომ ბედნიერი იქნება, მაგრამ ნახოთ აბა მისი ბედნიერება სად არის. ეს არის ხუთიანის ხმლები ამოვიდა ბოლოს. ბედნიერების ძიებაში თავისებური ბედნიერება, რაც არსებობს. Am ბედნიერების ძიებაში, ასე ვთქვათ, თაგმათხარა თხარაო და კატა გამოთხარაო, რაღაც ესეთი სიტუაცია. Პრობლემების წინაშე დადგება. ხუთიანის ხმლები ეს არის ენერგიების გარღვევა. ენერგიების კარგვა, იმედის გაცრუება. მარცხი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს. Რასაც ადამიანი გადაჭარბებულად აკეთებს, რასაც ადამიანი ესე იგი გულს ტკენს ადამიანებს, ხვებს, პარტნიორებს, ქალბატონებს და არა მარტო ქალბატონებს, საერთოდ ზოგადად არის, როგორი იცით, აი რასაც უნდა იმას აკეთებს ცხოვრებაში, აი ესია. დღევანდელი დღით ცხოვრობს, თითქოს მისი დღევანდელი დღე იყოს მისი ბოლო დღე. ხვალინდელ დღეზე არ ფიქრობს. ღებულობს ყველანაირ სიამეს, რასაც გზაზე შეხვდება, ცხოვრებისეულ გზაზე. Აი ესეთი პიროვნებაა თქვენი პარტნიორი, რომელიც აი სხვათაშორის ძალიან რთული არკანია ეს ჯანმრთელობის პრობლემა და ყველაფრის გაჩერება. შეიძლება ითქვას ცხოვრებაში რაღაცა აი ესეთი სტაგნაციის, ხანგრძლივი სტაგნაციის პერიოდი. ხანგრძლივი სტაგნაციის პერიოდი ელოდება ამ პიროვნებას, რა თქმა უნდა, საუბრობ სამყაროს მიერ ბუმერანგზე. Პიროვნება, რომელიც ექცევა ქალბატონებს აი ასეთნაირად, იმას მოელის აი ასეთი რაღაც ძალიან ძიმე,
nu e clar, dar pira arvit, magram sigdilist ol pasi, ragaza ISET, umotraoba, stagnaciurim tgomareoba. Aba vnahot, tkven, tkven drogur khedavt. Tkven drogur khedavt, ai am ponze. Roca tkveni, ai zbraziani pirovneba, romelic usamartot mogekcat, romelic ragacnairat gagiziane bole, romelic inc amusulelia qelanairi intrigaze, qelanair sakcielze. Îmi drăsul să tweeton aris eseti, că smit, ăla gonia aseti rogorțaris tweeton. Să-i tot esia, dat genilia, psihologii bismier, schlase zahia animas, rațarian tweeton. Apoi ne-a hotărât, tkvenam ponze, roța aseti partniori caut. Roța at optrom dam tavdeba situ, tavdeba tkveni crțnobebi, tkveni urtier toba, rați i-o. Apoi ne-a hotărât, rogor vhedat, tkven, tkven rogor vhedat. Tkven gelodebat ძალიან ძალიან კარგი მშვიდობიანი ცხოვრება. Tkveni gasla ჩანს ამ ურთიერთობიდან tkveni ინიციატივით, მინდა გითხრათ. Tkveni ინიციატივით გადიხართ. Ისიც ხომ გადის, მაგრამ თან როგორ არის, იცი, აი რაღაცა ფეხები რჩება თითქოს და დრო და დრო ახსენდება თქვენთან კარგი და კეთილი საუბრები და კარგი ურთიერთობა. Მაგრამ თქვენ ამასაც აღარ მიიღებთ და თქვენ გადიხართ მისი ცხოვრებიდან. Ასე ვთქვათ, თქვენ მის თავს აბარებთ სამყაროს და ეს სამყარო მიხედოს მას. Მართალი ხართ, სამყარო მიხედოს მას. Ყველას სამაგიერო გადაუხადოს სამყარო, იმიტომ რომ ჩვენ ისე არ გადავუხდით სამაგიეროს და ვერ გადავუხდით სამაგიეროს, ჩვენს აი ამ ასე ვთქვათ, ოპონენტებს და მტრებს, როგორც სამყარო იცის სამაგიეროს გადახდა. Არ გეგონოთ, რომ სამყაროზე უარესად და უფრო ძლიერად შეგიძლიათ თქვენ სამაგიეროს გადახდა. არ იფიქროთ მაგი. Ამიტომ ასე ვთქვათ, მიუგდეთ სამყაროს ეს ადამიანები, ვისგანაც თქვენ ხართ შეურაცხყოფილი, გულნატკენი, მიტოვებული და ასე შემდეგ. Თქვით, ღმერთმა მიუტევოს. Ღმერთმა შეუნდოს. Და ღმერთმა ძალიან კარგად იცის, შეუნდობს თუ არა. Ეს დაიმახსოვრეთ, ორი სიტყვა, ღმერთმა შეუნდოს და გაინთავისუფლეთ თავი მისგან. Გაუშვით წარსულში. Ну, ერთხელაც ალბათ გაიგებთ თქვენ მის ამბავს, მის მდგომარეობას, მაგრამ რა არის თავი ცით, თქვენ განთავისუფლდით ამ შურისგან, ამ პატივმოყვარეობისგან და ბოღმისგან. Აი ეს არის თავი. Რამდენადაც ადამიანებს ანადგურებთ ბოღმა. Ბოღმა შურისძიება, პატივმოყვარეობა, ეს არის თვითმკვლელი. Აი ამ სამი მომაკვდინებელი შეგრძნებისგან უნდა განთავისუფლდეთ. Არავით არის შურისძიება, არავით არის ბოღმა, არავით არის ანგარიშ წორება, რომ აი ის მე ესე მომექცა, მე უნდა გადავუხადო სამაგერო. Არა, თქვენ არა, თქვენ არა. Მიადეთ სამყაროს. Ღმერთმა შეუნდოს თქვით და გაგზავნეთ. Მიანდეთ სამყაროს, მიანდეთ ღმერთს და მან თქვენზე უკეთესად, თქვენზე იდეალურად იცის, როგორ გადაუხდის სამაგიეროს. Ამას ქვია სამყაროს მიერი ბუმერანგის პრინციპით სამაგიეროს გადახდა. Ნურს დაელოდებით, როდის გადაეხდება სამაგიერო. Აუცილებლად მოხდება ეს. Აუცილებლად დამიჯერეთ. Ასე რომ, ჩემო კარგებო, ეს გაშლა, ტაროს გაშლა ეხებოდა იმ ქალბატონებს, რომლებიც არიან გულნაკლულები, გულმოკლულები. Შეყვარებულისგან, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, რომანტიკული ურთიერთობისგან, არიან მიტოვებულები, თავს გრძნობენ დაჩაგრულად და დამცირებულად. Აი ამ ქალბატონებისთვის გაიშალა დღეს ეს ტარო თქვენთვის. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ. Titulul თქვენი მადლობა უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ამ იმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Როგორც მიყურებთ, აი ასე, როგორც მიყურებთ, თქვენ დასვავთ ტაროსთან შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343.
Vimeureb 5 9 9 5 7 7 3 4 3. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღირსშესანიშნავ კონტენტ. Mama va să-i